ეს მე ვარ ევროპის ყველაზე ცივ ქალაქში და რამდენიმე წამში ყველაზე უცნაურ გადაწყვეტილებას მივიღებ. მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში ყოველ მეორე დღეს გავფრინდები იმ ქვეყნის მიმართულებით, სადაც ფრენის ბილეთი ყველაზე იაფია. Skyscanner-ის დახმარებით ჩვენ უკვე გავფრინდით გერმანიიდან ხორვატიაში 7 ევრო და ხორვატიიდან ბელგიაში 15 ევრო. და შემდეგ გაჩერება კრაკოვი, რომელშიც გაფრენაც სულ რაღაც 8 ევრო დაგვიჭდა. და ბაბის ისევ არ აქვს წარმოდგენა საით მიფრინავთ. თუ ჩემ მინიშნებს ვერ გამოიცნო, მოუწევს ძალიან სასტიკი საშელის შესრულება. დედა ჩემს ეუბნები, რომ ორსულად ხარ, მე შენ გიღალატე და ამის გამო აბორტი უნდა გაიგეთო. Our destination boasts a dragon's den, charming cobblestone street and a historic castle that overlooks the Vistula River. ჩაწაი ხერც სიტყვაც ვერ გავიგე. A dragon's den. ო ქართულად ხვირა. მე წავიკითხე და შენ გადათარგმნე ქართულად. კაი, ნუ მოდი იქიდან დავიწყოთ, რომ წარმოდგენა არ მაქვს Vistula River რა არის და Vistula River-ის გარდა არც ერთი მინიშნება მაგ მასში არ არსებობს, იმიტომ რომ ახლა Kessel ყველგან არის და კაი, მინდა შემდეგ მინიშნება. კაი, რა ჰინტი გინდა მითხარი? კაი, გეტყვი, კაი, გეტყვი. ბოლო ჰინტია. Lewandowski. რა? Lewandowski. კაი, ისტორია და გეოგრაფია იყო ჩემი ორი საძულველი საგანი, აი ხა, აი რა, ნუ რობერტ ლევანდოვსკი არიცი? არა, ვინა? მე-18 საუკუნეში გამოჩენილი მეფერო იყო. აი ხა ჩალი ჩობრო სამაგიერო გადამიხარო. არა. აბა ეხა ესეთი მინიშნებებით რა უნდა მიუხო? ლევანდოვსკი არიცი? მიუხეში რომ შეიჭრა ჯერ და მერე ბოლოს ბარსელონაში რომ წავიდა? აი ნიკარა. კაი, სლოვაკეთი. ოუ, საიდან გაიგე? სლოვაკეთის რომელი ქალაქი თქვი? არ ვიცი. კიდე წავაგე თუ? დაი ხა მაგ ტომცა და დამაეკე. წააგე. სადმე დივართ მაგას ხვალ გაიგებ. წავედი. აი, მართლა? ხო. მართლა წავაგე? Welcome to so called Krakow, baby. ჩემი გერმანელი მეგობარი მეუბნება, რომ თავკეთის ხუნკალია კასინჯოლი კრაკოვში და პირდაპირ ჩემოდინით უნდა გავგაზოთ ქართული საჭმელად რა. შეაგიჟი სასტუმროშიც კი არ დაჩეკინით, რომ ეს ჩუა გზაზე იყო. ისეთი ვარ, რავი, საღოლძმაო კრაკოვს რა. საღოლ პროსტა ასეთი თოვლისთვის აი ნახდათარველოდებოდი. გრუზინსკი ჩაჩაფური. რატო გადაწყვეტეს რომ აჯაფსანდალი ხიქოს უკდება ივერ გავა? ხიქოს არა, მაგრამ ხაჭაპურს აჯაფსანდალი ძალიან უხდება. აუ, როგორ მომენაც. რასია მომენიც. აა. რამე პრიორიტეტია. ჩემი და ხინკლის ხანმოკლე პაემნის შემდეგ პოლონური საჭმლის გაცნობის დროა და ამისთვის იდეალური ადგილი საშობაო მარკეტია. გქონი ნიკა ყველაზე დიდი ქრისტეს მარკეტია, სადაც ვიყავით ხო? ანუ ყველაზე მეტი არჩევანია. კრაკოვის საშობაო მარკეტი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილია მასშტაბურობით და ადგილობრივი საჭმელების მრავალფეროვნებით. თუმცა ამ ბოლო დროს ქურდობაში შეიმჩნევია. რომოთ რა? ფუჩკალა მოგვარეს. ხა? ნახე რა წიდიან ქრისმას მარკეტზე რა. ანუ მე არ მინახავს ქართულ ქრისმას მარკეტზე ხინკალი გაიყიდოთ. არა და აი მაგრა გამიწოდებ. ხა და ხინკალი არის? არა, ის არის, ვარენიკი, მაგრამ ხო მსგავსია. ჩოლებრივი პელმენია რა. ო, ეს ჩოლებრივი პელმენია რომ წვანე. ხინკალი რო დააგდოთ რა ქიშდება ყველა რა. პროცა კომფორტული საჭმელი არ არის ხინკალი, ეგრე. ათისალია, ჯამში ხედა 40 ზლოტი. ვარენიკის შემდეგ პოლონეთში ყველაზე პოპულარული საჭმელია ზაპეკანკა, ანუ ჩვენებურად კალბასიანი პური. Hi, what's the price of this? 24 only with garlic butter or with lard. No, nothing on it. So I need this also. You have to pay for everything that's there the prices. Moskva zapekanka. ტოსტია რა. 20 ზლოტი დაიწყო. ხახუზე კიდე 8 ზლოტი დავიმატა. მე ამაზე 12 ზლოტი დავიმატა. გავაჩერე მეთქი ბოლოს. მე კალბასები არ მიყვარს, ამიტომ ამის გარეშე გავსინდა. ღმერთო, სადიყურები რომ პოლონური მარკეტები პოპულარულია ვიდრე ქართული. როგორია? აი და. ო მეც მე როგორ მარკეტია? ახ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 
კრაკოვის საშობაო მარკეტის გარდა ხამის ხორებითაცაა ცნობილი. ამიტომ ჩემი მენტორი მასწავლის კლუბში მოქცევის ორ ძირითად წესს. წესი ნომერი 1. სწორი კომუნიკაცია.
წესი ნომერი 2. სწორი ცეკვა. შენ რეალურად უნდა მომწერო რაღაც მიმართულება საიტიდან გავტრი ალბათ. ჩემი საშინაო დავალების შესრულებისას გავიცანი ნიკი ბრაზილიიდან. იო! ბრაზილია ჯორჯიან დუო. რომელმაც თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუქცია მასწავლა. აიმა! აიმა! ამაო! აცენტრო! აცენტრო! და რაც თავია, ჩემი ცეკვის სკილების გასაუმჯობესებლად შემდეგი ვიზიტი ბრაზილიის კარნავალზე დავგეგმეთ. Nick will teach me dancing Brazil Carnaval. Სანამ ბრაზილიაში გავფრინდებით, მანამდე შემდეგი ევროპული ქალაქი უნდა აღმოაჩინოთ. სადაც გავფრენა 9 ევრო დაგვიჯდა. მოკლედ ეხლა ვარ პირდაპირ აეროპორტში და იმიტომ რომ წინა ორი მიმართულება ძალიან მარტივად გამოიცნო, ამიტომ პირდაპირ ChatGPT-ს კითხავ, ობიექტურად დასვას კითხავ. მე მინიშნავე ნომერი 1, რომელ ევროპულ ქალაქში იმართება ნობელის პრიზი ყოველწლიურად. ასე. სა თუ მინიშნება? მინიშნება ნომერი 2. ამ ქალაქს უწოდებენ ჩრდილოეთის ვენეციას. შენო ეხა სკანდინავიის ქვეყანაა. აა მესამე მინიშნება. ევროპული ქალაქი, სადაც შეგვიძლია ნახოთ აბას მუზეუმი. ოგაინიკა რა, რა აბას მუზეუმი? მე რა ვიცი აბას მუზეუმი სად არის? აი აბას მუზეუმი რატომ უნდა მიცოდე სად არის? აბას მუზეუმი რატომ უნდა მიცოდე, იცი? ბიტლზის მუზეუმი სად იქნება? ინგლისში. კონკრეტულად რომელ ქალაქში? ლონდონში. აბა თუ არის ეგის არის, იგიც არის, ბიცი საიდან არის ეგ არის? რა აზრია თქვენში ცხოვრებას? ქალაქის სახელთან არის რაღაც კონკრეტული დაავადება. დაავადება? თუ სინდრომი? ო, ე არ მინდა. ეს უკვე კაი მინიშნება ხა ფსიქოლოგია რომ აქ ნასწავლი და მაგას მე ხები უკვე ლოგიკური ბმა ხდება. შემდეგიდან აღარ დაგიმატება არაფერს. სტოკჰოლმში მივდივარ. სტოკჰოლმი ორი რამითაა გამორჩეული. სიცივე? ისეთი შეგდო. აი მე თმა გამეყინა. ეს მე თმა გამეყინა. ახალები არ არის. ჩემი წვერი. ანუ და რა თქმა უნდა გამორჩეულია სიძვირითაც. ეს ორი ყავა უფრო ძვირია, ვიდრე ფრენის ბილეთი სტოკჰოლმამდე. ეს დონერის უფრო ძვირი იყოს, ვიდრე მართლა? ვიდრე ეს ბილეთი. 16 ევრო. სანამ ჩამოვიდოდი, მეგონა რომ ყველაზე დიდი ჩელენჯი იქნებოდა სიძვირის ატომი. ეხლა ვიცი რომ ყველაზე დიდი ჩელენჯი სტოკჰოლმში არის, ბო რამე, ყავა იქნება, საჭმელი იქნება. აეროპორტიდან ტრანსფერი თუ ქალაქში და მოძრაობა ნებისმიერ რამე, რაც უფრო იაფი შეიძლება ხირდეს, ვიდრე ნავის ბილეთის დოკუმენტი. ტიპები ჩარჩო ვერ შემოგიტრიო და მე პული გახარჯინო. არ ვიცი რამ გადამრია მექსიკურ საჭმელებზე, მაგრამ აუ, ძალიან შუბია. იმედია ეს მაინც მომეწონება. და რა თქმა უნდა ვსინჯავთ ადგილობრივ სამზარეულოს, რომლის ფასებიც ისეთივე შემაწუხებელია როგორც სტოკჰოლმის სიცივე. ეხლა ვარ ჩვეულებრივ შენობაში მეტროში და ფანჯრების სიცივის გან როგორ დაგოლულია მას შეხედოთ. არ მჯერა. აეროპორტიდან ჩამოვედით ახლა ცენტრში და ისე ძალიან არ კინავს აქ, ანუ ძალიან ცივა, მაგრამ რავი, თმა ჯერჯერობით ადგილზეა და არ მომკინვია. მანქანა რო ჩავარდეს მოცურდება. ძალამაზი ყოფილა სტოკჰოლმის ცენტრი, ოღონ ისე საყვალად არის მოწყობილი. ახლა ბელგიას ვერ მირჩევნია. ამ სიცივის ფონზე ბაბიმ გენიალური საშელი მომიგო. საშელი მომიფიქრა. გამოუშინე ბისმიერი. დამიჯერე არ კიდე. თვითკვლელობა თუ არ არის, ყველაფერზე წამსვლელია.
მინდა და მომიფიქრებინა სურვილი, რომ აი მე სტოკჰოლმში რო ქონო და მუღამი მაგის გაკეთებას რა. მოკლედ სტოკჰოლმში უნდა ირბინო ქუჩაში რა. -16 გრადუსში. და ეგ არის კრეატივი. არა? აი ხო ეგეთი მარტივიც არ არის, მაიკით უნდა ირბინო. აი არ გვინდა რა. დავიკიდოთ რა. მოდი. მე გვაყოფილია რომ ჩემი არჩევანით რომ ესეთი არა კრეატიული შეძლებების ადამიანი ვარჩე რომ ჩემი ალეწვა უხარია. ცოტა ტიკიფა ცოდება ჩემი პეკუშა მარა უკვე გვიანია. მოგწყობთ. კაი, მომისმინე მზად ხარ? პოიმეცივა. წავიდე. წავიდა. მოიცა. რამდენი ვიდეო დავდე რაც YouTube კარიერა განვაახლე და ისევ 40000 გამოცარზე ორ გაჭედილი. რა შეიძლება გავაკეთო ისეთი რომ მაყურებელს მოთქმევინო? ვა, კაკო, საყოლტო. ეს კაცი იმსახურებს გამოწერებს. ვიცი რაც უნდა გავაკეთო. რეზისტენსი. მე ივენა ჩაფოთნული ხუთ კურტკაში ნიკასაც მივიმატე ზედ. აკა ის არის. კი, საო. არხი გამოიწერე თუ გინდათ. ორ მაგად გავტყავი გავიცრო. სანამ პიპო. სანდრა. ჩაი მოყანე. სანა შაურის გამოსასყიდა. შეიძლება ყველას მოსდეთ თავი ეს წელს დროს გამოასწორო. თამაშა კარი არ აჩი. უიქდა მოვიწე. მარილი ვერ მოვაყარე საკმე.